საახალწლოდ დიდ კოშკებში დაიმატა უმაგრესი სათამაშოები. ახლა გავხსნათ და გავიგოთ შიგნით რა დევს. ჯერ დავიწყოთ რა თქმა უნდა გოგოები და მერე გადავიდეთ ბიჭებზე. <gasps> ვაიმე, ვაიმე რა ლამაზია! ესეთი ლამაზ თვალება თოჯინა ამოვიდა. ის რა არის? სათვალია? პირველ რიგში შეგიძლიათ წინა მხარე აწიოთ და ისე გაიკეთოთ და გაიხედოთ, ან ჩამოიწიოთ. მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი იცით რა არის? აი ეს დეტალი, რომელიც ანათებს. გამოსახულება გამოაქვს. ხოლო სანამ გაანათებს, აუცილებლად უნდა მოუხსნათ და შიგნით ელემენტები უნდა ჩავდოთ. ძალიან მარტივად იხსნება. აქ აქვს პატარა შურუფი, რომელიც უნდა მოუხსნათ. ჩავდოთ შიგნით ელემენტები, რომელიც იცოდეთ, რომ არ მოყვება და თქვენით უნდა იყიდოთ და ჩადოთ. საბოლოოდ მოწყობილობას დააბრუნებთ თავის ადგილას, მერე გაიკეთებთ სათვალეს და შეგიძლიათ მიანათოთ ნებისმიერ ზედაპირზე და გამოიტანს გამოსახულებას. დარჩენილ გოგოს კოშკებში ამოვიდა სტიჩის ესეთი ტრენდული გმირები, ამიტომ შეგიძლიათ შეაგროვოთ სტიჩის კოლექცია. ახლა გადავიდეთ ბიჭის კოშკებზე. <gasps> რა მაგარია! აი ესეთი დიდი ვერტმფრენი ამოვიდა. წინა მხარე ეხსნება და შეგიძლიათ ისე გახსნათ და პატარა ჯარისკაცები ჩასვათ. ამას დამატებული მოძრაობის დროს უტრიალებს პროპელერები. რა ლამაზია! დაწერეთ კომენტარებში მოგწონთ თუ არა ამ მოდელის მანქანა. ეს რა არის? აი ასე გამოიყურება ეს მანქანა, თუმცა ეს ყველაფერი არ არის. პირველ რიგში რაც უნდა გავაკეთოთ, უნდა ჩავდოთ ელემენტები. ამის შემდეგ ამ პატარა ძრავში უნდა ჩავაცხათ ცოტა რაოდენობის წყალი. უნდა დავდოთ, გავწიოთ უკან, აი ესე. და უშვებს ორთქლს და ხმასაც გამოსცემს. ძალიან საყვარლობა და ძალიან მაგარი მანქანაა. <gasps> რა ლამაზია! სხვათა შორის ამ მანქანას დრიფტაობა შეუძლია. ე, რა მაგარია! კომენტარებში დაწერეთ კოშკის რომელი სათამაშო მოგეწონათ ყველაზე მეტად.